President Martens, Mr. President, first of all, thank you for your time. Rezolucija, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი და გავლენაც ჰქონდა იმ ხრივ, რომ დაფიქსირდა ღიად ეთნიკური წმენდა და ოკუპაცია. რა როლი ჰქონდა IPP-ს, ანუ ევროპის სახალხო პარტიას ამ რეზოლუციის მიღებაში? შეკითხვა ორივეს. ხო, პირველ რიგში მე მინდა მივესალმო პრეზიდენტ მარტენსის ჩამოსვლას. ის არის არა მხოლოდ ძალიან ცნობილი და ძალიან გავლენიანი ათწლეულების განმავლობაში ევროპელი პოლიტიკოსი. არამედ ის არის დღეს ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური გაერთიანების ლიდერი ევროპაში. ამ გაერთიანებაში შედიან, მინდა ყველა შევახსენო, გერმანიის კანცლერი, საფრანგეთის პრეზიდენტი და მთავრობის თავმჯდომარე, ესპანეთის პრემიერ-მინისტრი, ძალიან ბევრი ევროპული ქვეყნის ლიდერები, ევროპარლამენტის თავმჯდომარე, ევროკომისიის თავმჯდომარე, ევროპის კავშირის თავმჯდომარე, ერთ სიტყვით პრაქტიკულად ყველა, თითქმის ყველა, ვინც რამეს წყვეტს ევროკავშირში, არიან ამ მნიშვნელოვანი გაერთიანების წევრები, ეს ერთ მხრივ. მეორე მხრივ, ის არის ჩვენ დიდი მეგობარი. რაც შეეხება ამ რეზოლუციას, მე მინდა თქვა, რომ აქ ევროპული სახალხო პარტიის როლი იყო სრულიად გადამწყვეტი. პრეზიდენტ მარტენსი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც სახალხო პარტიის რეზოლუციაში ახსენა, სწორედ დოკუმენტში ახსენა სიტყვა ოკუპაცია და უკვე ამას უკვე დაემატა ეთნიკური წმენდა, ესე იგი სამხედრო დანაშაულისში კონკრეტული განმარტება ახალ რეზოლუციაში. ჩვენისთანა ქვეყნისთვის ამ რეზოლუციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აქ იყო კრის ლიზეკი, ევროპარლამენტის წევრი, უკლებლივ ყველა სახალხო პარტიის წევრები, რომლებიც ამ რეზოლუციას მუშაობდნენ. და რატო აქ მნიშვნელობა პატარა ქვეყნისთვის? იმიტომ რომ საერთაშორისო სამართალი იცავს პირველ რიგში პატარას, პირველ რიგში შედარებით ფიზიკურად სუსს, ფიზიკურად ძლიერის წინააღმდეგ. ის რომ დამკვიდა სიტყვა ოკუპაცია, ეს ნიშნავს, რომ აუცილებლად ამას მოყვება დეოკუპაცია. ჩვენ ეს გავიარეთ მე-20 საუკუნეში. ის რომ დამკვიდა ტერმინი ეთნიკური წმენდა, ეს ნიშნავს, რომ ეთნიკური წმენდის ჩამდენები ადრე თუ გვიან აგებენ ამაზე პასუხს და მოხდება ამის ყველაფრის უკან დაბრუნება, ამის ყველაფრის სამართლიანობის აღდგენა. ეს არის ევროპის გამოცდილება და ეს არის ევროპის გაკვეთილება. და ჩვენ ვართ ამ კონტინენტის წევრი. რა თქმა უნდა, ახლა ზოგიერთ კრემლის მარიონეტს ან ძალაუფლებას ან ფულს დახარბებულ ზოგიერთ ელემენტებს საქართველოს გონია, თუ ჩვენ თუ ამაზე არ ვილაპარაკებთ და არ მოვითხოვთ საერთაშორისო მხარდაჭერას, ამით უფრო კარგად ვიგრძნობთ თავს და ამით უფრო კარგი პერსპექტივები გაგვჩნდება. ეხლა იცით, რომ ჩვენი დამპყრობელი ქვეყნის მთავარი პოლიტიკური პარტიის ემბლემა არის დათვი. და ეს გამოხატავს მათ იმპერიულ სიძლიერეს, მათი ტვინ ჯგუით, ეს ძველი ტრადიციული სიმბოლო დათვი. სად წარმოიდგინეთ, ევროპა თავის ტყიდან ეს დათვი 90-იან წლებში ევროპელმა მონადირეებმა ეს დათვი გააძევებს. ეხლა ეს მონადირეები არიან მომდგარი საქართველოს, უკვე ჩვენ რეგიონს და ამ დროს დათვი შემოგვიყვარა. არის ერთი გამოსავალი, ერთი გამოსავალი არის, როგორც ქართულ ანგაზაშია და ეს რა თქმა უნდა არ ითარგმნება ალბათ უცხო ენაზე, რომ დათვს უთხრათ, რომ ბაბაია და მოვეფეროთ და იქნებ არ შეგჭამოს, და მეორე გამოსავალია, თუ მონადირეები ქვიარია, მონადირეებს დაუძახოთ. ეხლა ვის ჩვენ გვეუბნება, რომ მონადირეებს არ უნდა დაუძახოთ? იმას გონია, რომ დათვი არ შეგჭამს, მაგრამ დათვს იმდენჯერ ვყავარ წინა საუკუნეებს შეჭმული და შესანსლული, რომ მე მგონი საკმარის გაკვეთილები უნდა მიგო იმისათვის, რომ პირად ინტერესები არ უნდა დააყენო შენი ქვეყნის და ხალხის მომავლის ბრაღლა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კონკურსი, გვაქვს ურყევი, ეს იყო ევროპული სოლიდარობის ეს რეზოლუცია, ძალიან კვეთრი და კარგი გამოხატულება და ეს არის ისტორიული დოკუმენტი, იმიტომ რომ ამას ეკრება გრძელვადიანი ისტორიული შედეგები საქართველოს დეოკუპაციისთვის, საქართველოს ევროპულ ოჯახში გაწევრიანებისთვის, საქართველოს ძელვადიანი მომავლისთვის. შეკითხვა პრეზიდენტ მარტენსთან იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს 20% ისევ ოკუპირებულია რუსეთის მიერ და რუსეთი ისევ არასრულებს ეთნიკურ ხელშეკრულებას, ამ რეზოლუციას ჩვენთვის ჰქონდა მართლაც უდიდესი მნიშვნელობა როგორც ქვეყნისთვის, ვინაიდან ევროპამ ღიად და ცხადად თქვა, რომ ეს იყო ეთნიკური წმენდა და იყო ოკუპაცია. რამდენად რთული იყო ამ რეზოლუციის გატანა თვითონ ევროპარლამენტში? May I remember that I published my ნება მომეცით გავიხსენოთ ჩემი პირველი განცხადება საქართველოსთან დაკავშირებით, რომელიც 2008 წლის 9 აგვისტოს გამოვა ქვეყნით. იმ დროისთვის მე ერთადერთი ვიყავი. ამიტომ ეს არის სერიოზული ევოლუცია და ცვლილება, რომელიც მათ შორის ჩვენი პოლიტიკური ოჯახის, ევროპის სახალხო პარტიის დახმარებით მოხდა. რომლის წევრიც საქართველოს პრეზიდენტი გახლავთ და პირადად სახელმწიფოს მეთაურებისა და მთავრობების ჯგუფის წევრია. ახლა უკვე მთელმა ევროპულმა პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, სადაც ნათქვამია, რომ ეს იყო არალეგალური უკანონო ოკუპაცია, რომ ეს იყო ეთნიკური წმენდა და ეს არის
ძალიან დიდი პოზიტივი, რომ საქართველოს გაუშტა რეალური პერსპექტივა გახდეს ევროკავშირის წევრი. მინდა გითხრათ რეალურად რისი დამსახურება ეს? ძალიან დიდი ნდობის და შრომის დამსახურება, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა მის გუნდთან ერთად ამ სამი წლის განმავლობაში განახორციელა. იმიტომ რომ 2008 წლის აგვისტოში დამოკიდებულება არაერთგვაროვანი იყო, მაგრამ პოსტკონფლიქტურ პერიოდში ყველაფერი ნათელი გახდა და ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია უაღრესად მნიშვნელოვანია. მიშამ ბატონმა პრეზიდენტმა საქართველოში რეალური დემოკრატია დაამყარა ძალაუფლების გადანაწილებით, კანონმდებლობისა და მართლმსაჯულების დამოუკიდებლობით. მან განახორციელა პოლიციისა და იუსტიციის რეფორმები და ახლა ახორციელებს საარჩევნო რეფორმას, საარჩევნო კანონს, რომელიც თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს. ეს ყველაფერი ერთად აღებული საქართველოს რეალურ მაგალითად და მოდელად წარმოადგენს. სწორედ ამ მიზეზების გამო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის რეგიონში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. დანარჩენ ხუთ ქვეყანასთან ერთად საქართველოს ამ პერსპექტივაში ქვეყნის პრეზიდენტის პერსონა და მის მიერ გატარებული პოლიტიკა იყო გადამწყვეტი. არის ძალიან დიდი იმედის მომცემი ნიშნები. მე არასოდეს დამავიწყდება ბოლო შეხვედრა საფრანგეთში, მარსელში. როცა პრეზიდენტმა სარკოზიმ საქართველოს პრეზიდენტთან მიმართვისას თქვა შემდეგი სიტყვები: მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ თქვენ გახდებით ევროკავშირის წევრი და ევროპარლამენტის რეზოლუციის პერსპექტივასაც იგივე მნიშვნელობა და დატვირთვა აქვს. Member states of the European Union and also the perspective of the resolution of the European Parliament has the same significance and the same importance. საერთოდ ეს წელიწადი იყო ჩვენთვის გარღვევის წელიწადი ევროპის მიმართულებით და აი ამ სამ წელიწადში მოხდა ყველა რეფორმის გატარება. ახლა უყურებთ თქვენ ამ ხედს. ეს არის ხედი ქვეყნის სოფლიოს 99%-ში, სადაც რომელსაც აქვს ბევრი ნავთობი, ბევრი გაზი და იქ ხდება როგორც წესი განვითარება. საქართველოს ახერხებს ამას და ეს არის უნიკალური გამონაკლისი. იმ პირობებში, როცა გარშემო მძვინვარებს კრიზისი, ჩვენც გვაქვს მეორე პრობლემა, მაინც ახერხებს აღშენებლობას, სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ გავატარეთ რეფორმები და ერთადერთი ჩვენი გზა, ჩვენი მომავალი განვითარების, ეს არის ჩვენ ოჯახში დაბრუნება. ევროპის სახალხო პარტია არის ძალიან გავლენიანი პარტია, უმრავლესობით ევროპარლამენტში და ასევე უმრავლესობის ევროპულ სახელმწიფოებში, იქნება ეს სარკოზის პარტია, მერკელის პარტია, ახლა გამარჯვებული პრემიერ-მინისტრი ესპანეთში, იქნება ეს პოლონეთის თავრობა თუ ასე შემდეგ. ჩამოთვლა ძალიან შორს დაგვიყვანს ფაქტია, რომ EPP-ის წევრი პარტიები ლიდერობენ ევროპულ სახელმწიფოებში. ნაციონალური მოძრაობაც არის EPP-ის წევრი 2008 წლიდან, თუ არ მეშლება. თქვენ როგორ ხედავთ ნაციონალური მოძრაობის შანსებს მომდევნო არჩევნებზე? ორი არჩევნები არის ქვეყანას, საპარლამენტო და საპრეზიდენტო. ორივეს შეკითხვა. We fully support UNM in any case, that's clear. ჩვენ ხარს დაუჭერთ ნაციონალურ მოძრაობას, ეს ნათელია. მე მჯერა მათი გამარჯვების. საქართველოში მესამედ ვიმყოფები. პირველად 2006 წელს, შემდეგ 2008-ში ომის შემდეგ და დღეს. ამ ბოლო ვიზიტის დროს ხედავ ძალიან დიდ ცვლილებებს, ეკონომიკურ პროგრესს და ზრდას, ძალიან დემოკრატიული ქვეყნის რეალიზებას, პოლიციისა და სხვა რეფორმების შედეგად, რომელიც უკვე ვახსენე. ქვეყანა გახსნილია დემოკრატიისთვის და ვხედავ, რომ ქართულ ხალხს ძალიან კარგად ახსოვს სასული და ბოლო გამოკითხვებით, რომლის მიხედვითაც მხარდაჭერა ძალიან ძლიერია, ადასტურებს, რომ ქართველი ხალხი ენდობა პრეზიდენტს და ნაციონალურ მოძრაობას, როგორც სტაბილურ პოლიტიკურ ძალას და ათვისნობიერებს ქვეყნის კეთილდღეობას და მომავალს. ასე რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ნაციონალური მოძრაობა მოიგებს მომდევნო საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებს. ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ ბატონო პრეზიდენტო ხართ ევროპაში ძალიან დიდი და გავლენიანი პოლიტიკური ოჯახის წევრი და აღნიშნავთ, რომ საქართველოს მომავალი ევროპაა. სწორედ ეს იყო შესანიშნავი ამ რეზოლუციაში, რომ პირველივე პუნქტი ამბობს, საქართველო არის ევროპული სახელმწიფო და საქართველოსა და ქართველი ხალხის იდენტიფიცირება არის ევროპული და ევროპელი. ასე რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებაში და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს თქვენს დასახმარებლად. მაგრამ ის, რომ ამ მიღწევებში პრეზიდენტის პიროვნული ფაქტორისა და მისი პოლიტიკის დამსახურება ძალიან დიდია, დარწმუნებული ვარ, სწორედ ეს იქნება გადამწყვეტი ფაქტორი მომავალ არჩევნებზე. მადლობელი ვარ ვილფრედ მარტინსის და ეს არ არის კიდევ ერთხელ მოეცალი ის არის მართლა ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი და როგორც ეს თავის პროგნოზები ძალიან იშვიათად ეშლება, იმიტომ რომ მან მოახერხა ბელგიაში, სადაც ძალიან ხშირად იცვლება თავრობაში, ძალიან მრავალი წელი ყოფილიყო თავრობის თავმჯდომარე ძალიან რთულ პერიოდში, ისტორიულ პერიოდში ევროპისთვის და ბელგიისთვის. ამიტომ ვისთვის და მას ამ საკითხზე ნამდვილად მოეკითხება ჭკუა, ეს დიდი ძალიან კარგი ექსპერტია. მაგრამ მე მივაჩნია, რომ ჩვენი მთავარი ლაპარაკი ხალხთან იმაზე კი არ უნდა იყოს, რას მივახციეთ, რომ აი გავანათეთ, კარგად გავათფეთ ქვეყანა, გზები გავაკეთეთ. მე ვფიქრობ, ჩვენ მთავარია, რომ შევთავაზოთ ჩვენ ხალხს, რა გვინდა მომავალში, რა არის მომავალზე ორიენტირებული ხედვა, როგორ ხედავთ ჩვენ ადგილს ევროპისკენ მიმავალ გზაზე, როგორ ხედავთ ჩვენ სოციალურ სტრუქტურებს, როგორ ხედავთ ჩვენ შემდგომ განვითარებას დემოკრატიაში, როგორ ხედავთ ხალხის ცხოვრების ამაღლებას. მე გამიხარდებოდა, რომ ასევე ოპოზიციურმა პარტიებმა, ახალმა ძალებმა, რომელიც იმედია გამო
გამოჩნდებიან უფრო აწარსულით არა თქვათ დისკრედიტირებული შეესთავაზოს ასევე ხალხ საზოგადოების უკეთეს ხედვით. დაუბრუნდეთ მარსელში რამდენიმე წუთით კონგრესი, რომელიც ყოველწლიურად ტარდება EPP-ს, მაგრამ წელს იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თემა ევროზონის კრიზისი. თემა, რომელიც ყველას აწუხებს ევროპაში. საქართველოს იყო მიწვეული ამ სამიტზე, შეკრებაზე, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ევროკავშირის წევრი და ბევრი სხვათა შორის საუბრობდა იქ იმის თაობაზე, რომ ამ რთულ პერიოდში პატარა ქვეყანა მოახერხა წინ წასვლა. განიხილება თუ არა ეს ერთგვარ მაგალითად რთულ ვითარებაში? To become a member of the European Union will create also for Georgia. ევროკავშირის წევრობა საქართველოსთვის და მისი ეკონომიკისთვის შექმნის უდიდეს პოტენციალს. თქვენ უნდა გაიაროთ გარდამავალი რეფორმა ასოცირებული ხელშეკრულების ფარგლებში. მაგრამ როცა ასეთი დიდი ერთიანი ბაზრის წევრი ხდები და შემდეგ უერთდების საერთო ვალუტას, ეს ქვეყანას უდიდეს შესაძლებლობას უქმნის. ჩვენ ახლავს, რომ საქართველოს როგორც ევროკავშირის წევრს ექნება უდიდესი პოტენციალი ამ საერთო ბაზარზე გასვლით. ქართულ ხალხს უნდა სჯეროდეს ამის და საქართველოს პრეზიდენტი დარწმუნებულია ამაში. And you have to be convinced about